Ruindabrum de eterși, Republicii Partei din Puznebel, Levan Berzenișvili, ce întâmplat, ce am și doi, se bat un Levan Nadluba. Iată, ce mașină, Nadluba, ce mașină, ce mașină, ce mașină, ce mașină, dar copilul hart, ar ce ne bișim de colo, ce mașină, pasuhe, ce mașină, ce mașină, ce mașină, ce mașină, ce mașină, am intom sul bolote mi da uite, să că tot taurobis schema de loba, rogor și a pasept, am ahalgunț zveli, da, tota ahali, gada adgile boli, ucoe, poziție, bit ministre, bit candidate. Nu, pe care scoze să am inda utcarom, mai inda mai ahalis ștabetile vardatova gundma, îmi ubrau mizezitrom, ziri tada, ce n-ar ciune buliaris, im postebze salatsi, o Asta ca gargoiul s-a zgaduit privitul hiliroi, ne plame eșuelos da sva, soreti care pe iar muhta. Eta de titsule bașe, nu aș carat s-a dat alarmizația muhta, te li s-a zgaduit bidan, da i s-a zgaduit la mici, s-o economica și are gargoiul problem bidan, economicul jgub și muhta țile pe bidan, omeți mai aram gonie, mi s-a adecvatul ico, s-a zhteba cu rana și am martule bidan. Pactobriva titkva rom am guncak sunari, cel guncak sunari, ca un claude sim probleme, somet, ma trost țar muișua, me am și dar sune buliarvar, ma gram nu, cu el am tauruba, sunt da miețe, la rasra odenubis drebi, asi dremainț, rom pirvelișe de gebi aciunos. Rachecheba, am sam nacelian slogan, s-a dat să-i rod hahlo, vitim zgausia, am agram istitua i rogam, am renvulirat tkven slogan, șit, tkven gatavi supdet, am bobdit, da, m-a tact cartul s-ne bas, pirul s-i tot tavi supleva. Am tot să zresit rea perspectiva arsebob, secundistui sta și să vă amsat cu el, nu stiu strogo picrot. Mat tu se zalem, nici nu am situat în gonia, tavi supleva, ratmaun, dar eu zalem. Nici nu am girebuleba, soret am tauruba unde a ciunos, am dinat tavi supa de aghi. Cat s-a mărut cu asta, am tauruba stanari, martu e tișe chitua. Premier ministri n-am dvilia, tu ararin am dvilia, anu e martla premier ministria, tu bizina Ivanișvilis premieria, es aris, catavi supteba tu ara, bizina Ivanișvili politic, izgan politica, bizina Ivanișvili izgan, quiricașvili Ivanișvili izgan, da, s-a ce-mi dec. Im șem tchua și tu, Quiricașvili, n-am duili premieri, arari, am țule pe psara, n-ai reazri arax. Holo, tu când am duili și ei zile bai gigahtes, tu ax am vis potențiali, mașini mi-e ce mă dro, mi-e stuisom, ta visi hot puncti ani de mi-e zgan hoțile bai aici. Tu când vara o doi rogori aris, Ivanișuls ra tom ce irdeba controli, mas, ha ce un auditor a guismen, sta și zile bai picrop, de sta uște bai deschid, horo, mas acu sa cum arisi hoela n-ai resurse, mi-e stuisom, mi-e hoț și dat, da, cargat. Rătăm unde ce irde vă destrăm cu Irica Șuls, mai înțe de mai înțe. Poate ure că o stăile pe oent mi-ți să ce bebi, gada că ne vinus ministre, bide a să știem de. Ai ra, ra, mothoni leba și izle va. S-a zgat de ba și romă să ați mai vițină pe aici, e chiar a vilut. Ivanișvili reca, asta ar cu să ghetă. Problema s-a hoagă în ari. Ivanișvili s-a reca, vende. Ivanișvili s-a rușit în politică. S-a mai zgat la tromez gundi. Arari da complexe buli politicosebit, ase mohta, cartul o ținebași, ertiori politicosie. Is ertiori, arari, sim haris hislu, și ați zlos politicuri sistema ți-ai cons. Cartul o țineba, arari partie. Și să vă amistat, cu el ați vilmanze, mat mouțet, e zebun dragat, sta sarteni, de sta sarteni, matui sa așcara tare bizina imen. Asta cu zgâblu bis chatulit, a iscober muher hteba, pas cu zgâblu mai țimăția, vi se-ți scrie premier ministri. Da, cum da, mi tot mi-e picrof, nu, man, unde ai fost, stavi stavze, tu ac sa mi se zala, unde aș e zlos, ca la horța, ce unde ați nahet, e sa mi se arma sa ara da sturez. Premier mat cu a naclebim tauroba. S-a bolo geam și gair paru, erticați și ezira, am didi dias, n-a clăim tauruba, că nu gugune vodă, gugune vodă, ața ministru ianim tauruba ic nevodă, dar n-aș cara tamaze, o hola para, că nu n-a clăim tauruba, ața ministru e bisrit, cum da șemți, de da sva. E spala peri, tu de cașul mat, cva, magram, verga na hurțila, tu de cașul mat, cva, coaliția, magram verga na hurțila. Quiric aș urma tkva da im deniaris, ro tkva da verga na hurțila, ro darcea is kitkva, am denat și uzlia mas, martla, ragaț tkva, tkva tot puncti ani gegma. Da da ițos gan hurțila, ba im tu așka da chans, nu vigața mas ar etan hneba. Da ez vigața ratkma unda, შეიძლება უშუალოდ ივანიშვილი კი არ არის, ან მე შუალობით არის ვიღაც არ გუნჩი არ ეთანხმება, მე ეთანხმებს ივანიშვილთან და ასე. ჩვენ გვინდა ვიცოდეთ ეს მექანიზმები იყოს გახსნი. ჩვენ საზრდოების მოთხოვნა არის, რომ ვიცოდეთ მექანიზმები. იყოს ბატონო ივანიშვილი მონაწილეობდეს, მაგრამ მისცეს ეს
უფლება მას კანონმა. Ხო აქვს ყველანაირი უპირატესობა. ჩამოაყალიბონ, რომ საქართველოში არის ისეთი ტიპის ხელისუფლება, რომელიც რაღაცებს ეკითხება თავრობის ოფიციალურ ექსპერტს, ცოდნეს, დამფუძნებელს, კოალიციის ლიდერს ან პარტიის ლიდერს და ასე შემდეგ. Ეს როგორ მოხერხდება ეს? Ვაიმე, როგორ მოახერხეს ჩინელებმა, როცა დენ სიაოპინი წარმოადგენს, მათ კანონიერად გააფორმეს მისი პოზიცია. Არა, მე ნამდვილად არ ხუმრობ, უნდა მოხდეს ფორმალიზაცია იმ ურთიერთობების, რომელიც ისედაც ჩამოყალიბდა. Ახლა ნათელი არის, რომ რაც უნდა მოხდეს, ყველაფერი იქით წავა ისევ. Იმიტომ რომ ეს განუსაზღვრელი ძალაუფლება, რომელიც მოახერხა ბიძინა ივანიშვილმა და ჩაუგდო ამ გუნდს ხელში, წარმოუდგენელი ტიპის ძალაუფლება, რომელიც პირველივე ნაბიჯები ნახეთ. Აი მაგალითად, ერთმა კაცმა, რომელიც არ არის პარტიის წევრი, ყველა კანონის დარღვევით უნდა შექმნას ახლა ფრაქცია. Da, ce vreau am avut rău, s-a aptxia, s-a constituția, m-a lăsă, imi ați gălțit, aseti suleluri nabijebi, ca da idme bodă, u canonu nabijebi, politicuri corupției nabijebi, u samartlo, da ce agra, s-a politicuri partiam, teli spectri, șet svala vitare bacescoși, dar ați stavare, tel mă kvega namicistro, canonu da idova. Rețelele mișcă trebuie. Cum am încis o candidare cu rețelele mas, pizinia eu anișul mas, parlament mas. Da, am bobe, am ochtă mere. Îmi tu am bobe, am ochtă mere. Ro, pe urni arian, da, ma atxel și arit zala opleva. Aia se tira, mochte bes pirveli nișani ari ubrat. E sau tile blat, mochte ba, rodesat, vigați, atxel și arit am ochlili u controlo zala opleva. E sau normalul parlament îi costă ei vigați să sâme, e kit trebuie să pune Bunebrivie, aset nabiți, vergă dat gamna. Bunebrivie, cați, siași, țăria, u partiu. U partiu, cați, rogor, upnien, partiu, fracție. Romel, ca nu și țăria. S-a dat zgindat, ne bismieri sa sa martlo ga ucne, da magram. Mrețoile, vim și dat aria, nimitoru. Cescom de armisa, registrația sa sa martlo, sa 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 martlo misa. Asta e ახლა țara și neptar, bătar, țara martlo, dar țara pe domnul meu, ureb de. Cum se terci, am și uitat snida, va tot nitre malaze, am mers politic, dan țara sule, politic ursa titreps. Zalian iola, tahsna, asa gvinda, imcați, tu ai valia, s-ar uiți la valia ca să te adre, otcațieni, ce m-a dat lumea, oricați, aciuca, ახლა ერთი კაცი არის ის პარტიის წევრი, არ არის ოფიციალურად გვიან გახდა პარტიის წევრი, მას საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ იმ მომენტში როცა წარდგენილი იყო, წევრი არ იყო, შესაბამისად კანონი ერღვევა. Აი ამ კაც, ამ ერთ კაც, ხუთ კაც უმატებს, რას ნიშნავს საერთოდ მსოფლიოში ვინმეს რო აუხსნათ პარლამენტს, რომ ერთი კაცია პარტიაში და ხუთს უმატებთ, რომ შექმნას ექვსკაციანი ფრაქცია. Და ეს ხუთი ვინ არიან? ცხვრები არიან, პარლამენტარები არიან, ადამიანები არიან. Ხო, ძალიან სამარცხვინო არის. Არ არის ლაპარაკი მარტო კორუფციაზე. Უზნეო ნაბიჯებია და უწესო ნაბიჯებია. ყველანაირად ჩანს, რომ გათავხედებულები არიან ამოდენა ძალაუფლებით. Და გვიხსნიან, ნახლა ვოლსკი გამოვიდა, თქვა, რომ ძალიან სწორია. Გაგა აგვიხსნა. Ro storia da robor agar agvexni sa isi moridan a im 4s ro daumates da akhla albat bednieria imetoro ar aris ase tva dasamatebelta siashi gagakakhiani mqavs khedelobashi akhla sqoebs daumatebas gasul shemadgelobashi adre tsinebs di akh adre tsina parlamentshi retsvelebs ori katsi da agdat ert-erti vints daumates iko amkhela juristi gagakakhiani Bătăun Levan, tu când măsătrom, mă uiți mine, trebuie să vorbesc și de pe vadă, mă gândesc, asid gremă, intrăm, mă dau în acotra tipis hedu, acum mă gram rachi, am didit slube, personalul hasiet, s-ar copil, am taurba și se va mise hedu, și didit slube, s-ar udovel, udocesi. Ce n-a haus medit, sus, scoate maze, უკვე ექსპერტაც ცქცეულ ყოფილ მინისტრს დავდოთ მინისტრ, რომელიც ამბობდა, რომ ორს სხვათაშორის, რომ კატასტროფა, როდესაც ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია არ არსებობს ქვეყანაში, ანუ ხედვა ამ თვალსაზრისით როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. მეინტერესებს აი კონკრეტული ხედვები თქვენ ამ გუნდის ნაწილი იყავით, რატომ ვერ ჩამოყალიბდა? თუნდაც იმ სფეროში, რომელშიც თქვენ ძალიან კარგად ერკვევით, ეს არის განათლების მიმართულება. Რა პერსპექტივა აქვს ამ თვალსაზრისით ქვეყანას, რომ დაიდება სტრატეგიული გეზი განვითარების, რომელსაც მინისტრები მაინც არ შეცვლიან ყოველი შეცვლის შემთხვევაში, არა თუ ვთქვათ
განსაკუთრებული შემთხვევა, იმიტომ რომ იმ 4 პუნქტიან გეგმაში განათლებას ერთად გამოცხადებული არ არის მის მთავარ პრიორიტეტად, მაგრამ აშკარად ჩანს, რომ ეს უბრალოდ სიტყვებია, იმიტომ რომ არც ფინანსური თვალსაზრისით, არც იმ თვალსაზრისით, რა ცვლილებებსაც გეგმავს განათლების მინისტრი, არ ჩანს, რომ განათლება იძენს რაიმე ტიპის მნიშვნელობას ამ ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ მინისტრის საუბრებიც კი რომელიც გონიერი კაცია, განათლებული კაცია და აშკარად ასე ვთქვათ, ორიგინალური ადამიანია, ეს საუბრები მიმართულია პრინციპულად მიმართული ჰუმანიტარული განათლების წინააღმდეგ. Და იგი არ ატარებს შემთხვევით ხასიათს. Ის არ არის უბრალოდ მოქალაქე, რომ ფრონდული აზრები გამოთქვას და გაგვახალისოს თავისი მოსაზრებებით ქართული ზღაპრების შესახებ. Ეს არის მიზანმიმართული ანტიპროპაგანდა, ანუ ქართული ღირსების შემცველი ყველა ტექსტის წინააღმდეგ, ვეფხისტყაოსნიდან დაწყებული, კომპლეტი დამთავრებული, ეს ხო შემთხვევითი არ არის. მოსულია ის ხალხი, ვინც ებრძვის განათლებას, განათლების მინისტრი ამაში გამოადგათ. Და ყველა ეს ქილიკი საზეპიროებზე, ქართულ ლიტერატურას, რაღაცა მოდის იმ ხალხისგან, ვინც ვერაფრით ვერ ისწავლა ეს ლიტერატურა, და ვისაც სამარცხვინოდ მიაჩნია, ნუ ვიღაცას ეს ღირებულებად აქვს წარმოდგენილი. ამიტომ მე ვერ ვხედავ აქ რამე ტიპის ცვლილებას. განათლების და კულტურის მინისტრები რახან არ იცვლება, ეს ნიშნავს, რომ ავაფეთქებთ, დავანგრევთ, ავგრძელავთ, მოუსმოთ, დავცინებთ საკუთარ კულტურას და მთელ მსოფლიოს ვაცინებთ იმით, რომ გავაკვირვებთ, ასე ვთქვათ, ჩვენი დემოკრატიის დონით. ეს ძალიან საწყენი არის, რა თქმა უნდა, რომ არჩევნების მერე იმოდენა ინდულგენცია მიიღო ხელისუფლებამ, რომ გადაწყვიტა მდგენელ საკითხებზე არც ფიქროს. Მაგალითად, დატოვოს ის მინისტრი, ვინც ერთ დღეში კულტურის ძეგლი, მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლი გასანადგურებლად გაიმეტა. Და არაფერი პრობლემა არ აქვს. თავარი არის ის პრომოუშენი იყოს კარგად და მიმღერლებმა იმღერონ და დიდი ამბავი ახლა თუ რამე მსოფლიო იდარდებს იმაზე, ჩვენ ჰქონდა ძეგლი, არ ჰქონდა ძეგლი. Ეს სერიოზულად ნიშნავს, რომ მთავრობას ერთი წამითაც არ უფიქრია ცვლილებებს. ანუ ისინი აპირებენ, აი ასე გავიდნენ ფონს. ჩვენ აგვიხსნეს, რომ ლარის გაუფასურება არის კარგი, რომ ეს არის ნიშანი ეკონომიკური განვითარებისა. კაცმა, რომელმაც მომიგო და ძალიანაც ულოცავ, კარგია ამ პარლამენტში ყოფნას, ნამდვილად არ ყოფნა ჯობია, მაგრამ იმ კაცმა, რომელმაც მე მომიგო თქვა, რომ კარგიაო, ლარი როეცემა დოლარში მეტი მოვა და სადიშოა ეს დოლარები ჩვენს გვასწავლოს დანარჩენ ქართველებს. ეს ძალიან საინტერესო ცინიკური მოსაზრებები სულიად წარმოუდგენელი იყო არჩევნებამდე. მაგრამ არჩევნები და ესეთი შედეგები ჯერ სადავართ, როგორც ჩანს, ძალიან მალე გაცილებით უფრო გულწრფელი საუბარი იქნება ხელისუფლების მხრიდან. ბატონ ლევან, ოპოზიციური მოსაზრებები სივრცეს არ აკლია, კონკრეტულ სექტორებშიც მიდის ძალიან ისეთი დეტალური ხანდახან მსჯელობა კონკრეტულ საკითხებზე, როგორ გესახებათ აი ამ ენერგიის გაერთიანება, ან თუნდაც გაერთიანების გარეშე მოძლიერება იმ ფონზე, რა ფონზე თქვა ოპოზიციური ფლანგი ახლა გამოიყურება და არის მათ შორის თქვენი პარტიაც. Ну, რა თქმა უნდა, ახლანდელი მდგომარეობა ისეთი არის, რომ საერთო შტაბეჭდილებაში იქნა ისეთი, რომ საერთოდ მოცარიელდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოედანი, სადაც აღმართულია მარტო ერთი დიდი კოლოსი შენობა ქართული ოცნების. მაგრამ აქ არის ორი პრობლემა. პირველი პრობლემა გახლავთ ის, რომ ოცნებაც და ნაციონალური მოძრაობას, როგორც ჩანს, ერთად არიან ამ კოლოსში, აღარ მიდის მათ შორის განწყობებების ძიება, ბრძოლა მათ შორის იმის მერე, რაც ერთმა მათგანმა ფრიად და ფრიად სერიოზულად გაიმარჯვა, კარგავს იმ ფასს, რომელიც ადრე ჰქონდა. სააკაშვილის ქართული, ასე ვთქვათ, ინტერესი მცირდება, სააკაშვილის ფრთამის პარტიაში სუსდება, იმ პარტიაში მიდის იგივე პროცესები, რაც წავიდა სხვა პარტიებში, და ვინაიდან ყველა პარტიაში წავიდა ეს პროცესი, ვინდა ვაწყენინო ძალიან ქართულ ოცნებას, ეს პროცესი შეეხება ქართულ ოცნებასაც. მთლიანი პროცესია, ეს ტალღა მათ გამოიწვიეს, და ეს ტალღა პატარა პარტიებში თუ ძლავრად მოქმედებდა, დიდ პარტიაში რას იზამს, ისინი ნახავენ. ანუ მე მის თქმა მინდა, რომ ერთი მონოლითი, რომელიც შედგება ხუთი სხვადასხვა ჯგუფისგან, არ შეიკვრება ამ ვითარებაში, როცა საერთო მტერი აღარ არსებობს, მოსპეს და გაანადგურეს. ამიტომ დაიწყება დაშლის პროცესი თვითონ, შიგნით, და იქნება ყველანი ერთის წინააღმდეგ.
რაც არ უნდა გაეკეთებინათ არავითარ შემთხვევაში და ახლანდელი მცდელობები რომ ორი ფრაქცია ხელოვნურად შექმნან ერთი უკვე შექმნეს მეორეს კიდე შექმნიან თითქოს ირმეინაშვილი და მრეწველები საფრთხეს უქმნიან ევროპულ მიმართულებას ამას ხელოვნურად აკეთებენ და აქ დაანახონ თავისი ადგილი დანარჩენ სამყაროს ეს არ უშველეს მე ვფიქრობ რომ პროცესები წავა შიგნით იმიტომ რომ საერთო დარტყმის ქვეშ აღმოჩნდება ქართულიოც ახლა არ არსებობს არც ერთი პარტია ვისგანაც თიც გაიშვერენ და თქვენ მათი ბრალია თორე ჩვენ დავაკეთებდით ანუ ცხოვრება გასაუმჯობესებელია განათლების სისტემა მოსაგვარებელია კულტურის სფეროზე ლაპარაკიც არ არის ეკონომიკა შეუძლებელია რომ მართლა სწრაფად გამოსწორდეს ლარი გასამყარებელია და სხვა ამას ვერაფერს ვერ იზამენ ვერც ვერავის რომ ვერ დააბრალებენ შემდეგ მოხდება დაბრალება გუნდის შიგნით და ეს გუნდი დაიშლება ეს ოღონდ ეს მოხდება გაზაფხულიდან იმიტომ რომ საქართველოში მოიხსენება ჩვენ ახლა შევდივართ დიდი ძილის პერიოდში ეხლა კიდე პოლიტიკური ცხოვრება ცოცხალია, იმიტომ რომ თავრობა დასამტკიცებელი და განხილვები იქნება, თუმცა ესეც კომიკურ ხასიათს ატარებს, იმიტომ აბა ვინ ვინ უნდა და ირმაინაშვილმა მუქარა თქვა, რომ არ დაუჭერს მხარს გიგლაგულაშვილის გამო თავრობას, მაგრამ ვის რა შეინტერესებს ირმაინაშვილის 6 ხმა, როდესაც არის 115 სრულიად მყარად გააზრებული ხმა, ამიტომ ეს ყველაფერი ეხლა სიცოცხლეს ნიშნებს სიცოცხლის ნიშნებს აჩვენებს მერე მოვა ზამთარი მერე იქნება ტრადიციული იანვარი რომელიც მტარი არის საქართველოში პოლიტიკურად მერე იქნება თებერვალი როცა პოლიტიკა გაცოცხლებას დაიწყებს მაგრამ ძალიან ნელი ნაბიჯები და როგორც კი დადგება გაზაფხული ის 100 დღეც გავა ისიც გამოჩნდება მთავრობას რა შეუძლია რაც არა და ჩვენი საზოგადოებაც გამოიღვიძებს და დაიწყება ნამდვილი ცხოვრება. ეს სინამდვილეში მოსალოდნელი არის სერიოზული სტრუქტურული ცვლილებები პოლიტიკურ სპექტრში. მათ შორის ის პარტიები, რომელზეც არის შტაბიჭლება, რომ დალეწეს და დაანგრიეს, ამას უბრალოდ ცოტა სულს მოითქვამენ, მოძლიერდებიან, მე აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ თავისუფალი დემოკრატებიც დადგებიან ფეხზე, ჩვენ ისედაც დგავართ ფეხზე, უნდა გითხრათ, რომ დანაკარგი დიდი გქონდა, მაგრამ ისეთი ტიპის დანაკარგი, რომელიც პარტიებს ანგრევს, ჩვენ არ გქონია. კარგი ხალხი დავკარგეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, უკეთესი შევინარჩუნებ. რა საკეთებთ იმისთვის, რომ თქვა გაზაფხულისთვის თქვენს უფრო მყარად იდგეთ ფეხზე, არის კონკრეტული გეგმა და ლიდერები, ვინც იყვნენ ეგრეთ წოდებული სპიკერები, მოსაუბრეთ, რაღაც არის ესეთი გეგმა, რომ სხვა ტიპის კომუნიკაცია იყოს აუდიტორიასთან, მით უმეტეს აი ფონზე რა პროცენტიც თქვენ აიღეთ. პროცენტი რომ მე ჩვენ ავიღეთ, რა თქმა უნდა, არის იმდენად დაბალი, რომ ამის უკან გზა აღარ არის, ასე ვთქვათ, და ძალიანაც კარგი, იმიტომ რომ ყოველთვის უნდა იცოდეს, ად არის ის წერტილი, საიდანაც უნდა დაიწყოს აღმასვლა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს პროცენტი არის სწორედ იმის ბრალი, რაც მერე მოხდა პარტიაში, ანუ პარტიაში ორი სხვადასხვა აზრი იყო ყველაფერზე, როგორც გამოჩნდა, რახან არსებობდა ორი დაჯგუფება და მან მყარად ვერც ერთი აზრი ვერ გამოთქვა და ვერც იმ მხარეს მიმიღეთ ხმები და ვერც ამ მხარეს. ეს ის შემთხვევა იყო, როცა სინერგიულად იქიდან და აქიდან კი არ მოკრიბეთ ხალხი, ამეთ პირიქით დავკარგეთ. სამაგიეროდ ჩვენ შევსწავლოთ ახლა იმ 30-მდე ათას ადამიანს, რომელმაც ხმა მოქცა. ამ ხრივ მაყოფილი ვართ, ეს კარგი ხალხია. ანუ ჩვენ ძალიან სერიოზე ხმებს რო აწონა შეიძლებოდეს, თუმცა ეს რა თქმა უნდა ხუმრობა, კარგი ხმები არის, მაგრამ ჩვენ რაც დავინახეთ, ეს არის განახლება იყო საჭირო უფრო ადრე. ახალგაზრდების წინწამოწევა იყო საჭირო უფრო ადრეც. ახლა არმაც არავინ და ვერავინ ვერ გვიშლის, ამიტომ ახლა გავაკეთებთ იმას, რაც დიდი ხანია გასაკეთებელი იყო და ნებისმიერ პარტიაში მოხდება ეს. ყველა ვისაც იცით, ჩვენი პარტიის იდეა ისეთია, რომ ადრე თუ გვიან ობლისკვერივით ლიბერალიზმი იპოვის თავის ამორჩეველ საქართველოში. დღეს ახალგაზრდობის არ ვიცი, მაგრამ ძალიან მაღალი პროცენტი ჩვენი პოტენციური მეგობარია. ესენი ოდნავ მაინც 4 წლით მაინც დაბერდებიან, რომ საარჩევნო ურნებთანაც მივიდნენ, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდებს უჭირთ ამ ურნებთან მისვლა. და ცოტა უფრო მოგვიანებით ეს უფრო მეტი იქნება, ამიტომ ჩვენ გვაქვს ორიენტაცია ამ ხალხზე. იმ ხალხზე, ვისთვისაც ძვირფასია ეს იდეა. ჩვენ ვერ გავაფართოებთ ახლა ჩვენს იდეებს,
და ვერ ვიტყვით, რომ აღარა ვართ ლიბერალები, რახან არ მოგწონთ, ახლა ჩვენ გამოვიცდებით, ჩვენ ვერ გამოვიცდებით. Ჩვენ ვიქნებით ლიბერალები, ჩვენ დავიცავთ უმცირესობებს, ჩვენ დავიცავთ ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობას და ასე შემდეგ. Ამიტომ მოსალოდნელი არ არის, ასე ვთქვათ, ამხრივ ყრები. Tu ce nu vinmes vătcăinet, imitru satanadot liberale biarbi ca vătii ma tuhtit budiți. Tu ce nu vinmes vătcăinet, imit gămuro satanadot conservatori biarbi ca vătii ma budiți aruhtit. Tu e gara de ce nu satme, magistru isma partie biari anda, scobi macara de ce nu dana carge. Magra mea de absolut va dar sume buliva. Vela peri, rați, teba, teba, storat. Dar rodesat, la parachiari, șeț, stomebse. Ჩვენ შეგვიძლია თავზე ნაცარი დავიყაროთ და ვილაპარაკოთ ჩვენ შეცდომებზე, მაგრამ საზოგადოებას ურჩევთ, რომ ნაცარი ბლომათი შოვება არამარტო პარტიებისთვის. საზოგადოებასაც აქვს ბლომათ თავზე დასაყრელი ნაცარი, იმიტომ რომ ჩვენი ბრალი არ არის, მაგალითად ამ კონკრეტული პარტიის ან პატარა პარტიების არც ერთის ბრალი არ არის, რა სურათიც მივიღეთ პარლამენტში. ეს საოცრება, ასე ვთქვათ, არაპოპულარული ხალხის საკონსტიტუციო უმრავლესობა ჩვენი გაკეთებული არ არის. ამიტომ აქ რა თქმა უნდა საფიქრალია, ეს დიდხანს ვერ გაგრძელდება, მადლობა ღმერთს, თვითონ თქვეს, რომ არ ვიჩქარებთო საკონსტიტუციო საკითხებსო, ძალიან სწორად ამბობენ, კარგ სიზამენ თუ არ იჩქარებენ, იმიტომ ერთი წლის მერე საჩქაროც არაფერი არ ექნებათ, საკონსტიტუციო უმრავლესობა დიდხანს ვერ შენარჩუნდება. Დიდი მადლობა ლევან ბერძენიშვილს, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთ დამფუძნებელს, რომელიც პასუხობდა რეჟიმის შეკითხვებს. წარმატებები თქვენ. Ჩვენ ერთმანეთში ვხვდებით უკვე ხვალ 20-ზე. Მადლობა ყურადღებისთვის.